მაური შიდა ქართლის საკონსულტაციო საბჭოს ხდომაზე. Გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელმა გორის მუნიციპალიტეტის გამგებელს მუშაობის ტემპი დაუწუნა და საჯაროდ გააკრიტიკა. Კერძოდ, იოსებ ოქრომელიძემ დავით ონიაშვილს ის სამი პროექტი შეახსენა, რომელიც გორის მუნიციპალიტეტის სოფლებში ამ დრომდე არ დასრულებულა. საუბარია ქვახვრელის ატენისა და ხიდისთავის სასმელი წყლის სისტემის პროექტზე. გამგებელმა გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებლის შენიშვნებს უსაფუძვლო უწოდა. ეს არ გამოვა რა, მარტო თქვენი პროექტებია დაუსრულებელი არ. არც ერთი პროექტი არ არის დაუსრულებელი. სამი პროექტი დაუსრულებელია. არც ერთი არ არის დაუსრულებელი. რას მელაპარაკები, აგერ ფურცელზე განა ხო, წამო გადარიცხვი მანახე და წამო ისუნა ხო. ფაქტიური ნახე. არც ერთი პროექტი არ არის, სამი პროექტი დაუსრულებელი არის. მე ვიყავ და შესრულება ნორმალურად, რეზერვუარები მოწყობილია, ჭაბურღელები მოწყობილია, ქსელი მოწყობილია. გადამოწყობა თუ არ არის. წლის ბოლოა გადარიცხვა რა არის. შემოსულა ჯერეთფერდის ასოლოდები და გადავიცხა. რაც დარჩენილია ხელშეკულებით რაც არის გათვალისწინებული, რაც არის გათვალისწინებული, ის 75% გაქვს ატენის წყალი შესრულება, 85% გაქვს ქვახვრელის წყალი შესრულება, ხიდის თავსო თავი დავაკეთე. ფაქტი ეს არის, ყველაფერი ნორმალურად მიდის და მე არც ის უნდა დახატოს არასწორად ინფორმაცია. აცნობიო, არასწორად დავხატო ინფორმაცია. ფაქტი არა, საქმე ნორმალურად მიდის და ნორმალურად მიმდინარეობს. ეხლა რატო დაიძავე დათო? მე არ დაიძავე. შენ დაიძავე, იმიტომ რომ გეუბნები არ არის შესრულება და მეორე შესრულება არისო. რა სიმართლეს ამბობ, წამო ამიდეთ და ნახოთ იმაში. ბატონო, ნებისმიერ დროს. ნებისმიერ დროს, კი ბატონო. როცა გინდა დღესაც იყვნენ და გუშინაც იყვნენ ჩვენ თანამშრომლები ასულები მე ყველა ობიექტი. რა ინფორმაციებს გაწვია და ფაქტი რა არასწორი ინფორმაციებს გაწვია. ერთადერთ პროექტს აქვს ხოლოდ გადაცდომა და კონტრაქტორი კომპანია ჩეულებრივ ჯარემაზე წავიდა გადაცდომების შესახებ, ასე რომ არანაირი შენიშვნის საფუძველი არ არსებობს. ასეთ ტიპის პროექტებს დარგის კურატორი სამინისტრო იწევს ზედამხედველობას და პარტნიორობას, ეს არის ინფრასტრუქტურისა და რეგიონალური განვითარების სამინისტრო. და ამიტომ რადგან ასეთი ეჭვის საფუძვლები გაჩნდა, მე ვფიქრობ, კომისია გასცემს ყველა კითხვას პასუხს უკვე დოკუმენტალურად და ფაქტიური შესრულების საფუძველზე. მე ვიძახი იმას, რომ უბრალოდ ვერ მოესწრო, ვერ დასრულდა გორის მუნიციპალიტეტში ის სამი პროექტი, რომელიც რეგიონალური განვითარების ფონდიდან იყო გამოყოფილი თანხები და მათ პარგლებში უნდა გაკეთებულიყო და წელს ვიღებ იმ სურათს, რომ ეს სამი პროექტი მხოლოდ გორის მუნიციპალიტეტში არ არის დასრულებული ბოლომდე,